ევროპაში, ასე დავასათაურე ჩემი დღევანდელი სათქმელი, ის ფიქრები, წუხილი და იმედი, რაც ევროპის თემაზე მინდა გაგიზიაროთ. ზოგიერთი მათგანი ძალიან პირადია. ამბის თხრობის ეს ფორმატი ითვალისწინებს კიდეც პირადი გამოცდილების გაზიარებას. მეც მზად ვარ შევეხო ჩემთვის მტკივნეულ საკითხებს და რა თქმა უნდა ვისაუბრო საიმედო გამოსავალზე. ვიცი, მომისმენთ, ზოგჯერ დაემთხვევა ჩვენი განცდები, ზოგიერთი რამ ალბათ თქვენს გულსაც შეეხმიანება. ზოგადად სახლის ცნებაზე ბოლო დროს სულ უფრო მეც ვფიქრობ, ჩემი ბოლო წიგნიც ამ თემაზეა, შინ არა მხოლოდ რაღაც მატერიალური კედლები და ჭერი, არამედ ყველაზე ძვირფასი განცდა, დაცულობის, მშობლიურობის, კუთვნილების შეგრძნება. ნავსაყუდელი, სადაც თავს ვგრძნობთ ყველაზე მშვიდად, უსაფრთხოდ, სადაც გვიყვარს და ვუყვარვართ. ამ წიგნის წერისას რთული პერიოდი მედგა და წიგნისგან განსხვავებით ცხოვრების ამ ეტაპს არ ქონია ბედნიერი დასასრული. მე ამ ორი სიტყვიდან შინ-შენ დამრჩა მხოლოდ ერთი. შინ, რადგან შენ ადამიანი, რომელიც მიყვარდა, აღარ მყავს. ბევრჯერ მიფიქრია, რამ დაასუსტა, კონკრეტულად რამ შეარყია ჩემი შინ, ჩემი ყოფა. თავიდან პასუხი მარტივი მეგონა, შინიდან წავიდა სიყვარული, სახლი დაცარიელდა. მაგრამ ახლა, როდესაც სამი წელი გავიდა, მივხვდი, რომ ეს ასე არ არის. სიყვარული არცა წასულა, ისევ ჩვენთან ცხოვრობს, უბრალოდ უხილავია, ჰაერივით გამჭვირვალე. და როგორც იმ კარგ ლექსშია, ის არის ოთახში ჰაერზე მეტი. ამიტომ ხელახლა ვსვამ კითხვას, რამ შეარყია ჩემი ყოფა, რამ დაასუსტა შინ. ახლა შესაძლოა მისმენთ და ფიქრობთ, რა შუაშია პირადი ამბავი ევროპასთან, რატომ ლაპარაკობ ადამიანის დაკარგვაზე ამ კონტექსტში. მინდა, რომ ერთად დავინახოთ კავშირი პირადსა და გლობალურ შორის. ერთად ვიფიქროთ, როგორია სახელმწიფოს როლი თითოეული ჩვენგანის ყოფა ცხოვრებაში. როგორ აისახება ჩვენს ყოფაზე სახელმწიფოს განვითარების დონე და არჩეული კურსი. ხინში თუ ჭირში. მე ჩემს ასე ვიტყვი. ბოლო დროს სულ უფრო მწვავე პრობლემებს ვაწყდები. რთული ყოფილა მარტო ხელა დედის გამოწვევები. როგორ გავზარდო შვილი მარტომ, როგორ დავიცვა საფრთხეებისგან დავაყენო გზაზე, მივცა საუკეთესო განათლება, როგორ გავეკვალო გზა იქ, სადაც კაცებს მეტად უსმენენ და მთავარ გადაწყვეტილებებს კაცები იღებენ. როგორ ვიცხოვრო ჩემი პროფესიით, წერო წიგნები და მქონდა საარსებო წყარო. რა ვქნა თუ ის დაავადება ისევ დაბრუნდა ჩვენს ოჯახში. და კიდევ ათასი კითხვა, რომლებსაც აღარ ჩამოვთვლი, რადგან ყველა მათგანის გაერთიანება ძალიან მარტივად შეიძლება ერთ სიტყვაში. ეს არის შიში. არა სიკვდილის, არამედ პირიქით, სიცოცხლის, მომავლის, შინ ყოფნის შიში. და ეს ჩვენი საერთო სახლია. ეს ჩვენი საერთო საფრთხეებია. მესმის, რომ პირადი ტრაგედიისგან არავინაა დაზღვეული. მაგრამ თუ ჩვენ ერთმანეთს ვერ შევუმსუბუქებთ ტკივილს, ჩვენ შეგვიძლია ერთმანეთს შევუმსუბუქოთ შიში. შეგვიძლია შევქმნათ სისტემა, რომელიც ადამიანს მარტოს აღარ დატოვებს ობლობის, უსამართლობის, სიღატაკის, ავადმყოფობის წინაშე. ამ შიშით ნაკარნახებ კითხვებს, პასუხებს თუ მოუძებნით, აღმოჩნდება, რომ ამ პასუხებში ყველაზე ხშირად გავიგონებთ სიტყვას ევროპა. კურნელობა საზღვარგარეთ, სწავლა საზღვარგარეთ, ადამიანის უფლებები და თავისუფლება, სტაბილურობა საზღვარგარეთ. ევროპა, ევროპა, ევროპა. და დაუშვებელია დამოკიდებულება. ევროპა გინდა, წადი. აქ თუ არ მოგწონს, წადი. არ შეიძლება ასე ელაპარაკებოდე მოქალაქეს, არ უსმენდე და წასვლისკენ უბიძგებდე. ზოგადად სახლიდან გაძევება ერთ-ერთი ყველაზე მძიმე სასჯელი მგონია. ემიგრაცია, დევნილობა, იძულებით გადაადგილება, წასვლა, გაქცევა, იმიტომ რომ შინ არ აღმოჩნდა შენი ადგილი. იმიტომ რომ აქ გეშინია. თუ ავად გახდი, შეიძლება არასწორი დიაგნოზი დაგისვან. კურნალობის თანხა მეგობრებმა უნდა შეგიგროვონ. შენი განსხვავებულობა აქ მიუღებელია. თუ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ხარ, ახლობელთანაც ვერ მიხვალ თავისუფლად სტუმრად, ან სამძიმარზე. რადგან მისი სახლის შესასვლელი შენთვის ბარიერია. ბარიერია ყველგან, ფიზიკური თუ მენტალური. თუ მაგალითად შენი შვილი არ არის ტიპური განვითარების, არ მოუნდებათ მისი საბავშვო ბაღში მიღება, არც სკოლაში, უმაღლეს სასწავლებელში და ჩვენ უნდა ვიბრძოლოთ. სახლი უნდა ვაქციოთ ბრძოლის ველად. ან გავიქცეთ, იმიტომ რომ სხვა გზა არ იყო. და მუდამ გვენატრებოდეს შინ. მაგრამ არსებობს სხვა გამოსავალიც. და რატომ არის ეს გამოსავალი მაინც და მაინც ევროპაში? განა იმიტომ, რომ ევროპა იდეალურია. არა და ეს ყველაზე უკეთ ისევ ევროპაში იციან. ევროპას ახასიათებს ზოგადად კითხვების დასმა, მუდმივი ძიება, წინსვლა.
Arts ჩვენ მშობლები ვართ იდეალურები, მაგრამ სულ ვასწავლით ბავშვებს, შვილებს როგორ იცხოვრონ, ვცდილობთ ავარიდოთ საფრთხეები, დავიცვათ რაღაც გამოუსწორებლისგან. Იმიტომ რომ ჩვენ უკვე გავიარეთ ბავშვობა, გავიარეთ ის გზა და მივიღეთ ყველაზე მთავარი გამოცდილება. Ზუსტად ასევეა ევროპა. ევროპამ ეს გზა უკვე განვლო. 73 წელია ამერთობით არსებობს და ეს ერთობა დღემდე ამართლებს. Ევროპამ ზუსტად იცის, რომ თავისუფლება უმთავრესია, რომ თანასწორობის გარეშე ვერც ერთი არ იქნება ბედნიერი, რომ ყველას აქვს ბედნიერების უფლება და ყველას უფლება თანაბრად უნდა იყოს დაცული. Მაგრამ მე წასვლა არ მინდა, მე აქ მინდა შინ, თქვენთან ერთად. Ჯერა რომ აქ არის ყველაზე ძლიერი საძირკველი, რომელზეც რაღაც განსაკუთრებულს, უნიკალურს ვაშენებთ. Მე აქ მინდა სტაბილურობა, ეკონომიკური კეთილდღეობა, უსაფრთხოება, ევროპული გამოცდილება. Ეს მოგცემს საშუალებას, რომ ამოვისუნთქოთ და მთელი ჩვენი ძალა გადარჩენას კი არა განვითარებას მოვახმაროთ. Მე რა უკვე შეგვიძლია წავიდეთ სამოგზაუროდ, წავიდეთ გასტროლებზე, წიგნის და ღვინის ფესტივალებზე, სიმპოზიუმებზე და ასე შემდეგ. Სულ მახსენდება 2018 წელი. Მახსენდება დიდი სიამაყით, რადგან ეს იყო წელი, როდესაც საქართველო ფრანკფურტის წიგნის ბაზრობაზე წარდგა საპატიო სტუმრის სტატუსით. Და უცებ მსოფლიოს ათასობით მოქალაქე ერთბაშად ეზიარა ქართულ კულტურას. Მოინუსხა ქართული ანბანით, ქართული ლიტერატურით, ისტორიით, ქართული პოლიფონიით, შოთა რუსთაველით, ყანჩელით, ფიროსმანით და არამხოლოდ კლასიკით, არამხოლოდ წარსულით, არამედ ჩვენი თაობის ბრწყინვალე წარმომადგენლებით, ხელოვანებით, ჩვენი თანამედროვეებით. Მაშინ გავიცანით ქართველი ემიგრანტი ქალები, რომლებმაც გვითხრეს, რომ იმ რამდენიმე დღეში რადიკალურად შეიცვალა მათი დამსაქმებელი ოჯახების დამოკიდებულება მათ მიმართ. Სულ სხვა პატივისცემა გაჩნდა და ეს ღირსების საკითხია. Უცებ ამ ოჯახებმა აღმოაჩინეს, რომ მათ სახლებში დასაქმებული მომვლელები, დამხმარეები არიან ქვეყნიდან, რომელსაც უძველესი კულტურა და უმნიშვნელოვანესი ისტორია აქვს, რომლისთვისაც დემოკრატია ტრადიციაა, ევროპული ღირებულებები განუყოფელი ნაწილია. Და თითქოს გვიცნეს. Თურმე მონათესავე სულის ხალხი ვყოფილვართ. Და ჩვენც ბევრი გვაქვს მათთვის გასაზიარებელი. ვაჟა-ფშაველამ კარგად იცოდა ქართველების ვნებათა ღელვა კოსმოპოლიტიზმის თემაზე და წერდა, რომ ნამდვილი პატრიოტი სწორედაც კოსმოპოლიტია. Კაცი რომ ერს სამშობლოს კეთილგონიერად ემსახურება, ის ამით კაცობრიობას უმზადებს საუკეთესო მეგობარს, ხელს უწყობს კაცობრიობის განვითარებას, კაცობრიობის კეთილდღეობას. Სწორედ ეს არის ჩემთვის ევროპა შინ. Პირველ რიგში ჩვენი სახლის გაძლიერება, ისე რომ აღარ გვიწევდეს ევროპაში ლტოლვილებად გახიზნვა, არამედ ევროპა შემოუშვათ შინ, მაშასადამე ევროპისთვის ვიქცეთ საიმედო საყრდენად, გეოპოლიტიკური ლოგიკით, ხალხის ნებით, ევროპასთან დაახლოების სურვილით, რეგიონში გავხდეთ მშვიდობის და უსაფრთხოების სტაბილურობის გარანტი. Ბოლოს ისე ვაჟას დავუბრუნდები, ჩვენ უნდა გამოვიჩინოთ ძალა და თავისებურება, რომ საკუთარი წვლილი შევიტანოთ კაცობრიობის სალაროში. ევროპა ის სალარო, სადაც ჩვენი თავისებურება აინტერესებთ, სადაც არაფერი ემუქრება ჩვენს ინდივიდუალობას. ეს არის კონტინენტის ყველაზე მყუდრო, ჰარმონიული სახლი, 27 ბინადრით, განსხვავებული ერების, ენების, კულტურების, ტრადიციების ერთობით. Ნუ შეგვაშენდება, რომ დავკარგავთ იდენტობას. Ეს ვერ მოხდება ევროპულ ოჯახში, რადგან ევროპულ ოჯახში ყველაზე უკეთ ესმით, რომ მრავალფეროვნება კაცობრიობის მთავარი სიმდიდრეა.